მოგესალმებით მეგობრებო. Შეება ადგილი იცანით კონკრეტ ვიდეოს 9 ჯვარზე მედან უკრი. ეხა რომელი საათია? 20 უკლია 11. 11 უკლია 20. აქამდე ავტოსტოპით მოვედით როგორც ყოველთვის. Შაურის ტერიტორიაზე და მანამდე კიდე ძალიან ცხელო და აი შაურს ისია და ცივა. ხო შაურს გამოვსვით თუ არის ესეთი ნისლი იყო გზაზე მანქანა რო არ ჩანს წარმოიდგინეთ დღისით. Და ძალიან მაგარი ნისლია და მოკლედ ცივა კიდეც. ასე გზაში გავხურდებით ალბათ. Ამიდი რა ვიცი, მე არ მგონი აქ ესეთი ნისლიც იცის ხოლმე. Მოკლედ ავალთ და დანარჩენ გზაშიც ნახავთ. მეგობრებო, ნახეთ რა ნისლია. გზა ჩანს ძალიან ახლოს. აი, აქედან შარშანდელი ვლოგი თუ გინახავთ. ვისაც არ გინახავთ, ნახეთ. აი, იმენა ხედი იყო, რავი, ყველაფერი ჩანდა და ახლა გაიხედები ხეები და ნისლი. მეტი არაფერი. Რა სიტყვი ნუკრი. მაგარია. მართლა მაგარია. თან ბოლოს და ბოლოს გზაში არ დაგვწხება არაფერი. რომ მოდიოდით ისე ცხელო და რო რავი. გზაში სამ მანქანა გამოვიცვალეთ თან. შენიrad მოვედით აქამდე. მეგობრებო, მთად ნისში ვართ გახვეულნი. როგორც ობობა გახვევს ბუს თავის გზაში. შედარება მოგეთქვა. ეს ხასიათზე ვარ პოეტური. პოეტური განწყობა. აუ, უფრო და უფრო იმატებს ნისლი, რაც ამოდივართ და თუ ჩემი ვარაუდი გამართა და 9 ჯვარზე იმინა წვერში იყო მაგარი ნისლი, ვიდეოც მაგარი გამომოდა ფოტოებიც. თუ გადავარდით მე ნისლი და ვერ დავინახეთ, მაშინ აღარ გავარდით. არა, კიდეც დავინახოთ და თუ გადავარდით, ვეს მაგაცხონოს. აღარ გამოვა, მაგრამ кай ფოტოები გამოვა. აუ, ჰაერი ხო რაღაცნაირი ცივი და სუფთა არის, მაგრამ სუნია მაგარი სასწაული, აი ნაძვების და რაღაც სხვადასხვა მცენარეების, კიდე ტენიანი სუნი, ყველაფერი ერთმანეთ შეერევა. მაგარი საოცრება. ხო. აბა წავედით გზაში შეგეხმიანებით. მეგობრებო, ეს კიდე თუ გახსოვთ წინა ვლოგიდან, ეგაა პირველი რაც გზაში შეხვდება ადამიანს. აქეთაც კიდე. აიდან ეს გვეგონა 9 ჯვარი. ხო, შარშე რომ მოდიოდით ეს გვეგონა 9 ჯვარი. ეხა ცოტა დაღმართის პონჩია გზა იქით. და მე რეიწება აღმართილე კლდეები. ვაკე ნისლი გაიფანტა და ტყეში რო შევალთ ისე ვიქნება. ამ ადგილზე მზიანათებს. აუ ნეტა ზემოთ არ იყოს ზე არ მინდა. აქეთ უკვე ნაძუნარი არის თებზეც. ცოტა ზემოდან შეგეხმიანებით. ამოვედით უკვე კლდიან ზონაში. აჰა. ქვემო ჩანს, მაგრამ იმის იქით რა ხდება, ვინ არიან, რა არიან, არაფერი არ არის. აი პატარებო, ბავშვობაში ხო გიყვარდათ ხოლმე ბარდეულზე სიარული, იგივე პონტი აღარ მაღაზია. და გვერდზე არ უნდა გაიხედა. ხო, გვერდზე და დაბლა. მეგობრებო, შარშანდელი ვლოგიდან თუ გახსოვთ, ის ადგილი რაღაც გვირავი რო გავიარეთ მოკრე. ხო. მანდ მოვედით ახლა, აი, ჩვენს პირდაპირა. შეიძლება აქ არ ჩანს არც გამოჩდება. ჩვენი რაგნარის კლდეებიც ზემოთა. რაგნარის კლდეები დავარქვით ამ ადგილს. აღოთ ზედა მხარეს. მალია ვოცეიგა. აი, кай კაცი ვიღაცამ დაუდგია იმიცი შიგი წყალი. ის ბოთლი. აი, ხო, ალბათ წამოსვლისას. ანასვლისას, რავი. აქა ჩვენი წყალი. აქაც კლდეები. იქ აი ეს არის რაგნარის კლდეები და იმახსოვრეთ ვინც ამ მოდიხართ. მე და ნუკრი დავარქვით. წყალი. წყალი გვაქვს, მაგრამ ეს წყალი სხვა თემა არის. აუ რა ზიგარია ვიღაცა ისა. ის ტრადიცია მაქვს ვიდეოებში. წყალს როსო, ეგ უნდა ჩანდეს ხოლმე. როგორია? მაგარი. ეგა
მეგობრებო, რო ვიძახი რაგნარის კლდეები მეთქი, მან დამოვედით ახლა. აქედან გზა თავისუფლა ჩანს. ეს იქით მეორე მხარე, აი ნუკრი. აი იქ მივალთ და ცოტა შევჭამთ. რო გზაში გავაგრძელოთ ჩოლებრივად გზა. რა? ეს უ გოგოები არის. ა დღეს გოგოების დღეა. აუ რა ნისლი წამოვიდა ე. აღარ ჩანა. წლის გოგოს რო დაინახავდე. მეგობრებო, ნისმა მოიმატა. აქედან იქამდე დიდი მანძილი არ არის, პროსტა აღმართია რა. ასე ნახევარსაათში გავალთ. ჭამეთ, ეხა მე ვჭამე, ესეც ჭამე კიდე თუ მორჩი? მე მორჩი. ხო და გავაგრძელებთ გზას, აქ დავწვევი ცოტას, დავისინებ. გაკვირებულები გვიყურებენ ხალხი. ეს ჩვენთვის ჩვეულებრივი ამბავია. მაშინ ამოს იმ ვიდეოში. აი, ჩვენთვის უბრალო ოპერაცია. აი, აბა ზემო და შეგეხმიანებით, ცოტა ზემო და. აი, სადგერი თუ გახსოვთ. შარშანდელი ვლოგიდან. ნუკრი ჩამოვარ, აღარ ამოხვიდე. ჩამოვარ. უშ. წამო ზემო, თიქითა გზა. აქ თოკები გაუბიათ. ას. თასრულელურია. ისე. აი ვისაც უჭირს ასრა იმისთვის. ოჰ, კაი დიდი ბიჭია. ჯაჭვი. უკვე წვერში ვართ, ეხა ერთი ორი ნაბიჯიც და ეგა. აქ არის ჯეკი მაშინ. კლდე, წვეტიანი კლდე როა იქ. წაწოდებული გონი ეგ არის. ჩავიდე. ნახავ. ბუნდა დავაწერე ხალხი. შენახე? აქ რაღაც ის არის სიმბოლო. ჯვარია? ჰა. არა, ის არის აქვე. ჩრდილოეთ და იგი. უი, ნახე. ჰმ. ეს ნუ გოლებია. ალბათ ეგ არის. там შევიდეთ. ამოვედით. არა, ვიდეოში ვიძახი, მეგობრებო, ამოვედით. ამოვედით და რა ამოვედით, მოკლედ. აქედან ისინი როგორც ველოდი და ძალიან კარგი გამიხარდა. 20 მეტრს ხო იყო, აი ამ დავინახეთ ლამის ზღვა. ახლა ვერაფერს უყურებთ. სამაგიეროდ კაი გამოვაფოტოები. აჰა. საქართველოს დროშა ისე ნახევარი კიდია, სამწუხაროდ. ჯორჯს მიარტყა ოღონდ ბადრიმთავი. და რა? უი, ეს ჯვარი იყო შარშან. ახალია. ეს პატარა ოქროსფერი ჯვარი ახალია. ეთყობა ვიღაცამ შეწირა. რომხელა? ჰა, ეს თავარი. შარშან ამის გადაღება დამავიწყდა მთლიანად. მეგობრებო, ეხა განახევთ აქედა რო გადავარდები, როგორ იკარგები. ბადრი. ესეც ბუდან ანუ ბადრიდან უკრი. ბიბიერა. ბადრი. ბიჭო, იმას ნერვიულობ, ეს კრაზანა არ იყოს, არ მიკვინოს. ა ეხლა დაგაჭიდა სიკვდილის ბუზი. გადი მოშორდი რა. ა ეხლა თუ დაგასტითა. ან შენ მოკვდები ან ორივე. ნუკრი. ხელი იმას ხელი და გადმოვა და გადმოვიდა. ხელი. რა მოდი და გადმოვიდა. ეს ფენი არის? რა? სხვა რეალურად. ვაფშე დატო ეს ეთქვა რომ იმენ დალიოს რა. დაჭერი. ეგ მან დადე. ხო? აიგდადე. ხო. ხო სადმე აკურზე დადე. ხო. ხო.
კარაბოთლი მინდა რა. ჩანთა. სამი განზა. არა, გამორიცხული, ამოყოფა. არა, კაია რო წეხარ და მელი. ოინე, რა შვიდა რა ეს. არ წამოიგანზა მაკეღორივით. ბატრი წავიდე წამოიგენზე მაგალითად მაცა კარგა უნდა დავწერო რამდენი დავწერი ინდენ წაიჭა ბატრი გადამიღე იმენა აქ უნდა ანგელო ზოფიცა მე ჯერ მისია მაგის სასწრებები რა მაგალითად ცა წარმოჩანს იმენა აქ იღებენ ფოტოებს. იქზია მე. ჰა? ფოტოებს აქ იღებენ. მან და არა, თქვენ შენ იღებ მან. გამოდი ახლა მეც მინდა მაგას. მე ვიღებ, რამდენიც ახ ყველას მანდ. მოდი კაცო ახლა მეც მინდა გე. აქ იჭერს მან. მეგობრებო, ეს არის მეორე მხარე. ეს ჯვარი ან სამმა ცხადვა შემოწმე. აი მეგობრებო, აი ამაზე მიშლება მაგრა ნერვები. საგალობ ზუშო კიდე ნახევარი. მომავალ წელს მედან უკრის ბინა წამოვიღოთ და. ვარ დაფუძნა, ძალიან კარგი. სპი ჯვარი ნახე ბილიკი ო ბილიკი მიდის. კარგად. მეგობრებო, აი წარმოიდგინეთ არსათხართ. ნისლი რო არის, ეგრე ჩანს რა. გადაიხედები არაფერია. ჩათვალე არსათხარ. ეხა გეტყვი რა ხდება მაგზასთან დაკავშირებით. თუ შენით გადახტი, ჯოჯოხეთში მიდის. და თუ გადავარდი და 64 დაიმსახურე, 64-ში მიდის. როგორ სერიოზულად მე არ გადავხ მეგობრებო. რელიგიურ თემებზე გადაობა არ მიყვარს, ბრაზდები. რა? იასი ტყვი. იასი. აჰა. არსად ვართ, ახლა ვართ 9 ჯვარზე, ალბათ ჩვენ ზირზე არის არაფერი. სრულიად არაფერი. არანაირი არაფერი. ნუკრი. არანაირი არაფერი. არანაირი არაფერი. მაგარი არა მეგობრებო, აი მაგარი. აბა, წავედით. ხო როგორი სრიალა არის? ხო და. არენ. თუ რამე არ მეგობრებო, რა სამ რაღაცას არ უნდა ენდოთ. ქალს, ქვას, ქალს, ქვას და თოქს, რომელიც ჰაერშია გაბმული. ამ სამს არ ენდო. აი და სტურიც ახლა ქოვით გაიშვა. რატო? ქვა მოუსტრიან და ვიღაცა. აა. მეგობრებო, დავადეთ თავი და მოვდი ვართ. არა, ეგრე ვაკეთეთ, ვარ კი არაფერი მომსვლია. ძალიან ცურავს ქვები. ცურავთები. შარშარო მოდიოდი კი წავიქეცი. მეგობრებო, ეს იყო მგონი დღეისათვის, მეტი რა უნდა გადავიღოთ. წაში ვართ, წამეთ. დავაწვევით დავაწვევით გზას ქვემოთ ჩავალ და ვიღაცა ჯიგარი გაგვიჩერებს და მე გვიყვანს სანადე შეძლებს. აბა მაგრად. კარგად. გაუზიარეთ ვიდეო თქვენს მეგობრებს, ბევრ მანახოს. და რავი, გემშვიდობებით შემდეგ შეხვედრამდე. წინ სხვა ლაშქრობები, ხო, ბოლო ლოგია, არ ვიცი, შეიძლება ეს მეგობრებო მანამდე დავდო, ან მართლა ბოლოს დავდო, მაგრამ ამ ზაფხულისთვის ბოლო ლოგი არის. შევხვდებით შემდეგ წელს რაჭაში. აბა მაგრად.